საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. მუზეუმის ფონდებში მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ისტორიული ფოტოგრაფიის კოლექციას. მისი დიდი ნაწილი შეგროვებულია ცნობილი ფოტოგრაფის დიმიტრი ერმაკოვის მიერ. დიმიტრი ერმაკოვი, რომლის ნამდვილი გვარი კამბიაჯო გახდათ, წარმოადგენს მე-19-მე-20 საუკუნის დასაწყისის ალბათ ერთ-ერთ ყველაზე დიდ ფოტოგრაფს. ის არა მხოლოდ ფოტოგრაფი გახდათ, ის იყო აგრეთვე კოლექციონერი და უნდა ითქვას, რომ მისი არქივი დღეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სამეცნიერო ინფრასტრუქტურა. აქ არა მხოლოდ მისი ფოტოებია, აქ არის იმდროინდელი ყველა დიდი ფოტოგრაფის ნამუშევრები. ეს არქივი დღეს შეიცავს ათეულ ათასობით ფოტონეგატივს, თვითონ ისტორიულ ფოტოალბომებს. მისი კვლევა საშუალებას გვაძლევს დავინახოთ იმ დროინდელი ეპოქის სხვადასხვა მოვლენები. ეს არქივი არ არის მხოლოდ საქართველოს შესახებ. ჩვენ გვაქვს უნიკალური მასალა მთლიანად კავკასიიდან, ასევე თურქეთიდან და ირანიდან. თვითონ დიმიტრი ერმაკოვი მსახურობდა ირანის შაჰის კარზე. ამ არქივში ჩვენ ხედავთ მნიშვნელოვან ინფორმაციას ისტორიული ძეგლების შესახებ, იმ ეპოქის ეთნოგრაფიის შესახებ. ასევე არსებობს სხვადასხვა მოვლენების აღწერა, რომელთა შორის არის ფოტო, რომელსაც დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ. ეს გახლავთ 1892 წელს გადაღებული ფოტო, რომელიც ეგრეთ წოდებული სამედიცინო სერიიდან არის. ეს ფოტო 1892 წლის ზაფხულის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოვლენას ასახავს და მასზე აღბეჭდილია ბაქო-თბილისის სარკინიგზო ხაზის თბილისის სადგურზე ჩამომდგარი მატარებელი. კასპიისპირეთიდან გავრცელებულმა ქოლერის ეპიდემიამ ბაქომდე მიაღწია. მიუხედავად იმისა, რომ ცნობები ქოლერის გავრცელების შესახებ ფართოდ იყო ცნობილი, ბაქო აბსოლუტურად მოუმზადებელი დახვდა ამ მოვლენას. კოლერა მასობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ეპიდემიის წინააღმდეგ გატარებულმა ღონისძიებებმა შედეგი გამოიღო და 1892 წლის აგვისტოს ბოლოს საბოლოოდ მოხერხდა მისი ჩაქრობა. ეს ექსპონატი ერთი ცხრილ ასახავს ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოვლენას, მაგრამ ამასთან ერთად ის გვამცნობს, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებრივი ჯანდაცვის განვითარებას და მზადყოფნას ეპიდემიებთან ბრძოლისთვის, რაც ასე აქტუალურია დღეს.